Parlamentul economicului blocis ministrobis candidatele susmenen. Levan Davitashvili, Laša Khutsishvili, Tarshamu Gedeiregli, Karselaze, Gaertianebul, Sakomiteto, Musmeneze, Tavianta, programele de proiecte de stare, generează smati uțrăbebi și mușaveben. Rezultatul mimartulebebze gaketez accentii ministrobis candidatele, matemis detalii, ce mi colega Giga Benia Guertuteve, romelit saganul de blo organul și mușaubs Giga Gismet. Anu ca hoti comitetis გაერთიანებულ ხდომაზე am წუთებში Otar Shamugia, care muzatuzet a soplis meurde obis ministru obis candidatei. Da sau brom supe cam ovidin deputat de bisnașe Levan Davitashvili, Laša Khutsishvili, da Irakli Karselaze. Oase grzeli situam și întoași Levan Davitashvili sconda man oți sud zemetrans. Isa obrada a curat treba gama hula sfada sfa economicur programase. Laša Khutsishvili sa gamuslaki na pactobrivat gauda Levan Davitashvili tasman gaimeura ismith sebe birat economicis ministrobis candidatma. Laša Khutsishvili ma kura treba gaamakhvila inflaciis dabal doneze economicur zrdaze da aseve imaze rom mimdinare cels gagrzeldeba infrastrukturuli proiectebi da investiciebis mozidva. Rogorc finansta ministrobis candidatma ganatskhada gagrzeldeba fiskaluri politika romelits khonda gasul cels finansta saministros. Aseve unda aghinishnos rom finansta ministrobis candidats akhali faktobrivat araperi utkvams da Lagai meura, magalitat, sancție bismi martule bitarsebuli vitareba, Laša Khutsishvili განცხადებით gasul cels, საქართველოს მთავრობამ sancție bis guerdis avlic მცდელობის atașuidas, samustet sameti შემთხვევა გამოავლინა. Automaturi დაბრუნების სისტემის ფარგლებში ბიზნესისთვის ჯამურად გადახდილი თანხა, რომელიც 2023 წლებში ამ თანხამ შეადგინა 7.5 მილიარდი ლარი და 2024 წელს დამატებით 2.5 მილიარდი ლარი იქნება დაბრუნებული, ჯამურად 10 მილიარდი ლარი დაუბრუნდება ბიზნესს. Საერთაშორისო სანქციების აღსრულების მხარდაჭერის ნაწილში 2023 წელს ხორციელდებოდა და 2024 წელს კვლავაც აქტიურად გაგრძელდება პარტნიორი ქვეყნების მიერ აღიარებული საქართველოს კომპეტენტური ორგანოების მიერ მიმდინარე მკაცრი მონიტორინგი და სანქციებისგან თავის არიდების მიზნით საქართველოს ტერიტორიის გამოყენების აღკვეთისკენ მიმართული საქმიანობა. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის საბაჟო დეპარტამენტის რისკის მართვის მოდულების შესაბამისად და მეშვეობით. Ამ მიმართულებით გაგრძელდება მუდმივი კოორდინაცია პარტნიორ ქვეყნებთან და ინფორმაციის ოპერატიული gațula mohteba. Rachecheba Levan Davitashvili sa gegbeps, rogorc economicis ministrobis candidatma, dres ganatskhada gagrzeldeba kerzo sektoris mkhardaçera, aseve man aghnishna rom saministro da mtavroba qvelapers gaaketebs imitsvis rom kveqanashi sigarebis done shemtsirdes da umushevrobis done rekordul machvelebamde shemtsirdes. Aseve man quratqeba gaamakhvela biznesis mkhardaçeris mimartulebit privatizatsiis natsilshits, rogorc man aghnishna gagrzeldeba programa 100 sainvestitsio shetavazeba biznes Levan Davitashvilis განცხადებით 2019-2023 წლებში ჯამში 9-ზე მეტი ობიექტი გაიყიდა, ხოლო მიმდინარე წელს 36 მილიონ ლარზე მეტი ღირებულების სახელმწიფო ობიექტია გაყიდული. 23 წელი გამორჩეული იყო პრივატიზაციის გეგმის შესრულების თვალსაზრისით. Ჩვენ 279 მილიონ ლარზე მეტის მობილიზება მოახდინეთ და 20%-ით შეხსულდა გეგმა. Საერთოდ ვაგრძელებთ 100 საინვესტიციო შეთავაზება ბიზნეს პროექტს, რომელიც პროაქტიულად სახელმწიფო ქონების შეთავაზებას გულისხმობს ბიზნესისთვის და 19-23 წლებში 9-ზე მეტი ასეთი ობიექტის ამ პროგრამის ფარგლებში პრივატიზება მოხდა, სადაც 9 მილიარდ ლარზე მეტი შემოსავალი მიიღო ადგილობრივმა სახელმწიფო ბიუჯეტმა. Ასევე საგულისხმო ის გარემოება, რომ 24 წელს უკვე გასხვისებულია 36 მილიონ ლარზე მეტის ღირებულების ქონება. Ჩვენ ვიუწყებთ სერვისების გაუმჯობესებასაც ამ მიზნით. Მალე ამოქმედება მობილური აპლიკაცია, ისე რომ მოქალაქეებმა უფრო მარტივად შეძლონ პრივატიზების პროცესში მონაწილეობა. Levan Davitashvilma დღეს ყურადღება გაამახვილა ტურიზმის სექტორის განვითარებაზეც, მისი განცხადებით გასულ წელს ტურიზმიდან მიღებული შემოსავლების რეკორდული მაჩვენებელი დაფიქსირდა და მისი განცხადებით წელსაც გაგრძელდება სხვადასხვა ბაზრებზე მუშაობა. Ამასთან მან ისაუბრა აეროპორტების განვითარებაზეც, როგორც Levan Davitashvilma განაცხადა, წელს დამთავრდება ვაზიანის აეროპორტზე კვლევა და მისი თქმით თბილისში აშენდება აეროპორტი, რომელიც 18 მილიონ მგზავრს მოემსახურება.
გარდა ამისა, მან აღნიშნა ქუთაისის აეროპორტის განვითარების პროექტი და ჯამში, როგორც ლევან დავითაშვილი ირწმუნება საქართველოს აეროპორტების ინფრასტრუქტურის განვითარების შემდეგ ჩვენი ქვეყანა გახდება რეგიონალური ჰაბი. Მან ასევე ისაუბრა შავი ზღვის წყალქვეშა კაბელზე და თუმცა მას დეტალები ახლაც არ უთქვამს. Როგორც ლევან დავითაშვილმა განაცხადა, საქართველოს მიეცემა შანსი გახდეს ევროპასა და აზიას შორის დამაკავშირებელი ჰაბი. Da, totuși, ჩვენ გვექნება დეტალური კვლევები, რომელიც საშუალებას მოგცემს, რომ ქვეყანაში მოხდეს ტრანზიტულ ლოგისტიკური ცენტრის ჩამოყალიბება მომავალში თანამედროვე სამგზავრო და სატვირთო ტერმინალებით და ჩვენი შეფასებით, იმ შემთხვევაში თუ პროექტი ვაზიანის ახალ ლოკაციაზე განვითარდება, დედაქალაქს 18 მილიონ მგზავრზე მეტი ეს მიღების შესაძლებლობა გაუჩნდება. 24 წელს დასრულდება ქუთაის აეროპორტის გენერალური განვითარების გეგმა, გეგმის შემუშავება, ეს პროცესი ახლაც მიმდინარეობს. Ასევე დაწყებულია და გაგრძელდება ასაფრენ-დასაფრენი ახალი ზოლის მშენებლობა და საჰაერო ხომალდებისთვის გამტარიანობის გასაუმჯობესებლად ახალი ბაქნის მშენებლობა. Ასევე წელსვე მოეწყობა პირველი მცირე სატვირთო ტერმინალი ქუთაისში და ეს უკვე სატვირთო ოპერაციების განვითარების საშუალებას მოგცემს ავია მიმართულებით მთელ დასავლეთ საქართველოში, რაც ბევრი პროდუქტისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. Ეკონომიკის მინისტრობის კანდიდატმა დღეს ისაუბრა ენერგეტიკის სექტორზე, იმ მიღწევებზე, რომლებიც მისი თქმით 2023 წელს ჰქონდა მთავრობას, ეკონომიკის სამინისტროს და ასევე მან ყურადღება გაამახვილა ახალი გენერაციის ობიექტების სამშენებლობაზეც და მისი თქმით გაგრძელდება ენერგეტიკის დარგის განვითარება. ამ მხრივ მან და ლევან დავითაშვილმა დაანონსა ახალი ჰიდროელექტროსადგურის აშენება და როგორც მან აღნიშნა, წელს ერთი ჰიდროელექტროსადგური აშენდება. ლევან დავითაშვილმა ყურადღება გაამახვილა ასევე CFD მექანიზმზე და მისი თქმით მეორე აუქციონი, რომელიც ამ მექანიზმის ფარგლებში გამოცხადდა, მიმდინარე თვეში დასრულდება. Ბირჟის ამოქმედება და ბაზრის ლიბერალიზაცია, რაც გულისხმობს ბაზარზე უფრო კონკურენტული და ღია თამაშის პრინციპების დანერგვას, ასევე ეტაპობრივად მოხდება მსხვილი მომხმარებლების ბაზარზე გადაყვანა მათი მომხმარების სიდიდისა და ძაბვის მიხედვით, პარალელურად განხორციელდება შესაბამისი რეგულირებული სადგურების ეტაპობრივი დერეგულირება სიმძლავრის მიხედვით. Ასევე განახლებადი ენერგიების მხარდაჭერის ახალი წარმატებული სქემის ფარგლებში 24 წლის თებერვალში დასრულდება სიმძლავრის უკვე მეორე აუქციონი 800 მეგავატ სიმძლავრეზე. მიმდინარე წელს 12 ახალი ჰიდროელექტროსადგური შევა ექსპლუატაციაში და დაუნჯამური სიმძლავრე გვექნება დაახლოებით 157 მეგავატი. Როგორც უკვე გითხარით, ხუთი კომიტეტის გაერთიანებულ სხდომაზე 4 მინისტრი ეკონომიკური პროფილის მინისტრობის კანდიდატები გამოვიდნენ. ახლა უკვე დეპუტატები დაუსვამენ მათ კითხვებს, რომლის შემდეგაც მინისტრობის კანდიდატები მათ პასუხებს გასცემთ. Მადლობა გიგაბენიას ჩართვისთვის, რომელმაც ეკონომიკური ბლოკის მინისტრობის კანდიდატების საპარლამენტო მოსმენის დეტალები გაგვაცნო.